بذاریه نه خیر و پخبی نه خیر و پخبی بچه سات خواهی سات جیت ایوا نخرم دنی ის ყურძენ ა ყურძენ შეიძლება დაკა წავედი არი ეს ვა ევა აბა ეხლა ბავშვებო იმ ჯადოსნურ მაღაზიაში და ნა ეკა კარგი ვუი დიდი აქ მაგრამ არა უშა ეს ნახე რა არის ბევო ეს ნახე რა არის დასაძირები. ნახე დაახატი, აბა ნახე. ბედა. გაბერავ ესეთი ნახე, მედუზა რომ ამაზე მედუზა. ეგ იცი რა არის? ესე ამო ესე ზღვაში. ესა ხოგი. ვიცი ეგეთი მქონდა და გამიწა. აღონცი დიდი იყო. აა, ბასეს უნდა და. აჰა. ეს ზღვაში სიმილაბიჭი. ესა სიმილაბიჭი. ზან ვითო მარა. აი, რამდენი რაღაცები. დინო მანახე. ой, я საყვარელი. ეს ზეცი ესალბები, ხო? ესე. აი, შეიძლება ხატია ნახე. წინ გოგო, წინ შემო. ვიცი. ой, ხო, რა გიგები. ამ დამა ეგ მუნდა და წამოვე, ой, გუში გამებე რა, მაშინ. გუშტები რა გასაგები.
გამარჯობა ვაჩე. ლაშა. ერთი რამე იცოდე რა წარსა. აბა გავსინჯოთ ფეტას სენდვიჩი. ზეგო სამთხილა. ევა უნდა წამოვიყვანოთ. და ესეთი პროექტები შეჩნალია Thank you.